მოგესალმებით ჩემო მეგობრებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე თქვენთვის გაიშლება აი ეს ახალი დასტა რომელიც დღეს მომიბრძანდა საჩუქრის სახით უძვირფასესი ქალბატონისგან უძვირფასესი საჩუქარი რომელიც პასუხისმგებლობის გრძნობას მიჩენს ძალიან დიდს ასეთი საჩუქრის მე უბრალოდ არ მაქვს უფლება რომ სერიოზულად არ მოვეკიდო ამ საკითხს როცა ვგრძნობ რომ Taros arhis gamomtseri ai aset ndobas mitsxadebs da aset sachukars migzamis ratkvamda es aris didi pasukhisgebloba chemi mkhidan kargi chemo kargebo dges pirlvat vshli ai am taros da modit davtestot rogor mushaobs sanam davitsqebde taros gashlas gamoitseret taros arxi rom kondet tsdoma sajaro gashletan გამოწერის ხილაკის გვერდით არის ზარი, ის ზარიც მონიშნეთ და ყოველი ვიდეოს ატვირთვის დროს მოგივათ თქვენ შეტყობინება. მადლობთ ყველას, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ახლა იწერთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. Და ჯერ კიდევ ვერ გადაუწყვეტია გამოიწეროს თუ არა ჩემი არხი. მაგრამ მაინც დიდი მადლობა რომ მიყურებ და მისმენთ. Moget, თქვენთვის გაიშლება ჩემო კარგებო ასეთ თემაზე ტარო. Თქვენი ძალა, როგორ ხედავთ ტარო თქვენს უნარებს, როგორ ხედავს ფიქრებს, ნებისყოფას, მიზნის მიღწევა, ჩანაფიქრის მიღწევა, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Პირველი როგორ ხედავთ თქვენ? მეორე. Ара, აი ამ პირველთან დაკავშირებით, ესე იგი ნახეთ, აი ასე გავაკეთე მე. პირველი ხომ არის? პირველ შეკითხვაში აქვე პუნქტები მაქვს ჩამოწერილი. თქვენ ვინ იყავით წარსულში, ვინ ხართ ეხლა და ვინ იქნებით მომავალში, გესმით? ახლა შეიძლება თქვენ თქვათ რომ როგორ ვინ ვიყავი, ვინ ვარ და ვინ ვიქნები. ადამიანი ხომ არ იცვლება? იცვლება ჩემო კარგებო. ადამიანები იცვლებიან და ძალიან სხვათაშორის ძალიან სერიოზულად იცვლებიან. იმიტომ რომ განსაცდელები ჩვენ გვცვლის რადიკალურად გვცვლის. აბა მოდით ვნახოთ. პირველი, ესე იგი თქვენ ვინ იყავით წარსულში? ვნახოთ 1 აი ესე გავაკეთოთ, ვინ იყავით წარსულში? ვინ ხართ ეხლა? და ვინ იქნებით მომავალში? მეორე. თქვენს გვერდით მომავალში ვინ იქნება? თქვენს გვერდით ვის ხედავს ტარო? მესამე, სურვილის ასრულებისთვის ბრძოლა. ეს მეოთხე, რას ნიშნავს სამყარო თქვენთვის? რას ნიშნავს? რამდენად ახლოს ხართ სამყაროსთან? იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რას ნიშნავს სამყარო თქვენთვის? ამოვატრიალე ეს. მეოთხე, მეხუთე, როგორ დგას სამყარო თქვენს მიმართ? როგორ დგას სამყარო თქვენს მიმართ? ესე. და ბოლოს შემიძლია დავამატო, რას გირჩევთ დარო? აი ესე. აი აქ მეექვსე, აი ეს იყოს მეექვსე. დავიწყოთ. პირველი თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ აქ ჩანხართ აქტივობაში. აქტივობთ, აი რაღაცას აკეთებთ, აი რაღაცას ფაცი ფუცობთ, იცით, რაღაცა მიზანი გაქვთ დასახული და აი გინდათ რომ მიაღწიოთ იმ მიზანს. აქ ჩანს რვიანის მონეტები. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. რვიანის მონეტები, ეს არის აქტივობა, ნახეთ. აი. რვიანის მონეტები, აი ესე გამოიყურება ამ ახალ დასტაში, აი ესეთი ულამაზესი დაროა, მინდა გითხრათ, ულამ წყინავს პირდაპირ. წყინავს. ხო, შემდეგ ვინ იყავით, ხო, ესე იგი თქვენ ვინ იყავით წარსულში? აბა ახლა შევეკითხოთ, ვინ იყავით წარსულში? ვინ იყავით წარსულში? წარსულში იყავით წარმატებული. აი ნახეთ, აქ ამოვიდა ეტლი.
ეს არის წარმატებული ადამიანი, ბედნიერი ადამიანი. თქვენ წარსულში იყო ასეთი პერიოდი, როცა ბედნიერი იყავით. ნახეთ, სამყაროდან ვარსკვლავები, საერთოდ ვარსკვლავები ტაროში ნიშნავს როგორც ბედნიერებას, ღვთის მადლი. ღვთის მადლი. Და შეიძლება ითქვას, რომ თქვენ გეგონათ, რომ სულ ესე იქნებოდა ყველაფერი და არასოდეს არ შეიცვლებოდა. Ამას ვსაუბრობთ ჩვენ წარსულზე. Შემდეგ ნახოთ აბა აწმყო. Აწმყო, ვინ ხართ ეხლა? Ვინ ხართ ეხლა? ნახოთ აბა. Ეხლა აქ ჩანს ასეთი სიტუაცია, რაღაც გაწელილია, იცით, აი დროში გაწელილი რაღაცა მოვლენები, არც იქით, არც აქეთ. ნახეთ, არც იქით, არც აქეთ. აი სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობა სტაგნაცია. Stagnația, ეს მეტი არაფერი, როცა ადამიანი ვერ იწევს წინ. Ვერ მიიწევს უფრო სწორად. Ეს არის ორიანის მონეტები, უსასრულობა. Უსასრულობა, უსასრულოდ გრძელდება ნუ რაღაცა თემა, რაღაცა მდგომარეობა, რაღაცა სიტუაცია, რომელსაც არ აქვს ბოლო. აი სწორედ აი ეს თქვენი აქტივობა არის იმისკენ მიმართული, რომ თქვენ გამოაჩინოთ ბოლო. ბოლოს და ბოლოს დაუსვათ წერტილი აი ამ სტაგნაციას. შემდეგ ვინ იქნებით მომავალში, ნახოთ აბა. ვინ იქნებით მომავალში? Აქ ჩანს მაგიური ადამიანი, ნახეთ. პირველი არკანი, მაგიური ადამიანი, რომელიც ფლობს რაღაც მაგიურ ტექნიკებს, მაგიურ თვისებებს, ზოგი არის შეძენილი, ზოგი არის ბუნებრივი. ბუნებრივად შეძენილი, ანდა ნასწავლი. რაღაც აი ესეთი მაგიური ადამიანი იქნებით მომავალში, რომელიც ფლობს რაღაც ისეთ საშუალებებს, ტელეპატიური ცოდნა, მესამე თვალის განვითარება. არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა მაგიური საკმეველები გამოიყენოთ. Ну, რაღაცა მაგიურ საშუალებებთან გექნებათ საქმე. Მაგრამ ეს არ არის, იცით, ეს არ არის ბოროტი მაგია. Ეს არ არის ბოროტი მაგია, ეს არის ნათელი. ეს არის თეთრი მაგია, ასე რომ ვთქვათ. აი, ბოროტებას კი არ ემსახურებ, არამედ სინათლეს. Უფრო ნათელი ენერგიებია. თეთრი მაგია, ასე ვთქვათ. Შემდეგ, ეხლა ჩვენ გადავიდეთ ეს ხო პირველი იყო, პირველი შეკითხვა, კი ბატონო. ამ პირველ შეკითხვასთან დაკავშირებით ქვე შეკითხვები. Შემდეგ მეორე, თქვენს გვერდით მომავალში როგორ ხედავს, ვის ხედავს ტარო? აი აქეთკენდეს, აი თქვენს გვერდით ვის ხედავს ტარო? აქ ჩანს, ნახეთ, აქ ჩანს ორიანი თასები. ორიანის თასები ჩანს აქ. აქ ადგილი აქვს ორგულობას, ანდა შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში ორგულობაა. ზოგ შემთხვევაში კი გადამეტებული ემოციები, ნერვიულობა, ღელვა რაღაც საკითხზე, რომ თქვენს გვერდში გინდათ, რომ იყოს ვიღაც. აი ეს კონკრეტული პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. აბა ვნახოთ, კონკრეტული პიროვნება როგორ ამოდის თქვენს გვერდით. კონკრეტული პიროვნება როგორ ამოდის თქვენს გვერდით. აი აქ ჩანს რვიანის ხმლები. ფიქრობთ, სულ ფიქრობთ. Сул фикробт, როგორ დაძრათ ეს სიტუაცია, როგორ დაძრათ ეს გაყინული მდგომარეობა, ეს სტაგნაცია, როგორ მოიყვანოთ მოძრაობაში. Фикробт, фикробт. რა თქმა უნდა, ყოველთვის არის გამოსავალი და ეჭვი არ მეპარება, რომ აქაც იქნება გამოსავალი. Შემდეგ შემდეგ ესე იგი სურვილის ასრულებისთვის ბრძოლა. მესამე სად არის? სურვილის ასრულებისთვის ბრძოლა, რა ნახოთ? სურვილის ასრულებისთვის ბრძოლა, კი ბატონო. აქ ჩანს მონეტების მეფე, რომელიც არის ძლიერი პიროვნება, რომელსაც ბევრი რამე შეუძლია და ხელეწიფება. შეიძლება ეს იყოს ის პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. ხო, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. ან შეიძლება ეს იყოს თქვენ, მაგრამ თქვენ ამოხვედით აქ როგორც მაგი. მაგი, ჯადოქარი, სად იყო? აი აქ. აი თქვენ ამოხვედით როგორც ჯადოქარი. და მე ვფიქრობ, რომ აი ეს მესამე სურვილის ასრულებისთვის ბრძოლა. მე ვფიქრობ, რომ აი ამისთვის იბრძვით თქვენ, აი ამ პიროვნებისთვის.
Odit nahot shemdeg itkhot, ramdenat ari perspektiva, rom tken agistruldet survili am pirovnebasan dakavshirebit. Am pirovnebas ukavshirdeba tsarsuli. Am pirovnebas ukavshirdeba tsarsuli. Amodis, amodienak bavshebi, bijunebi, romlebit tamashoben. Tsarsulshi, ratkma unda. Ეს არის საუბარი წარსულზე. Შემდეგ მეოთხე, რას ნიშნავს სამყარო თქვენთვის? Რას ნიშნავს სამყარო თქვენთვის? Აი ეს. Რას ნიშნავს სამყარო თქვენთვის? Აქ ამოვიდა თასების დედოფალი, ნახეთ. Ეს არის ემოციური ქალბატონი. Emoțiepsi romiharce badamiani. Dedopalia. Picrops. Picrops, navlops. Gulis vedaks. Ragazaze. Tavis horebaze. Picrop. Meu picrop. Tavis horebaze. Tavis piracagit hepse. Nahutaba ramdinat aris gamost orebis perspectiva. Am situații. Gamost orebis perspectiva. Რომ გითხრათ რომ სიტუაცია არის ძალიან რბილად, არ ვიქნები მართალი. Ეს სიტუაცია არის თქვენი მოსაგვარებელი, თქვენი დასარეგულირებელი, თქვენი განსაკურნი. Იმიტომ რომ სიტუაცია არ ჩანს ესეთი ჯამრთელი და პოზიტიური. Აბა ნახოთ, რამდენად შეძლებთ თქვენ ამ სიტუაციის თქვენ შკუაზე წამოყვანას. Ნახოთ, აბა შევე გითხოთ. Თქვენ შკუაზე წამოყვანას. Minda gitrat rom uarqopiti energiebi uarqopiti energiebi mepops uarqopiti energiebi gamepebuli ai am situatsiashi rasats tken ras tken gavt chapikrebuli rom ai natheli energiebit aavsot gesmit ai tken tsdilobt magram ai es ar gabatonebuli ai Demonii sahit, ceru demonii vezahit, da, ești maxo vezahit, sinam tu leși esaris, uarcopiti energiebi. Am uarcopit energiebșia ai eset. Ezegi mesame, survilis asrulevisus brzola. Ai tu keni survilis asrulevis brzola și ai ședis ai es, ez adamiani biședian. Monet ebis mepe, da, ai es, bavșebi. Accians ori bici. Biciunebi. Ეს არის წარსულთან დაკავშირებული. Წარსულთან დაკავშირებული, ეს არის მეოთხე, რაც ნიშნავს სამყარო თქვენთვის. თქვენთვის ყველაფერია სამყარო, თქვენთვის არის ცოდნა, თქვენთვის არის ენერგიები, თქვენთვის არის მაგია სამყარო. Და აგრეთვე როგორ დგას სამყარო თქვენს, არა, აი აქ. Როგორ დგას სამყარო თქვენს მიმართ, ნახოთ. Როგორ დგას სამყარო თქვენს მიმართ. Თქვენ ძალიან უყვარხართ სამყაროს. Ძალიან უყვარხართ და გიცავთ, სხვათაშორის მინდა გითხრათ რომ გიცავთ. Ეს არის ნოლი არკანი. Ნოლი არკანი, რომელიც არის სუფთასულის ადამიანი და ნუ საერთოდ ტაროში ეძახიან ამ არკანს სულელს. Სულელი ეს პირდაპირ მნიშვნელობით კი არ უნდა გავიგოთ, ეს არის მიამიტი ადამიანი, გულუბრყვილო ადამიანი, რომელიც შეცდომებს უშვებს. Da, tunda ce stoma da ușa, samgaros gada gavs, ez adamien, ei helis gulzi atarebs, da, ezei moptkhilebit gada gavs. Tan asavli shkuas da tan ai ese uptkhildeba. Imitor ez aris aracheulebrivi pirovneba, sheileba mterma gadauaros, gadmouaros, mais dadgeba pekhse da gairimebs. Nu ragasa subtasulis adamiania. Meekse, ras girchevt tken taro. Ras girchevt. Ak chans tasebis mepe. Tasebis mepe chans, chemo karko. Ragatsa procesi gamo tsotskhdeba, ragatsa procesi gamo jansagdeba, ganikurneba situatsia. Situatsiis gankurneba chans. Ai aghdgeba. Ეს აგნაციური სიტუაცია რაღაცნაირად გალხვება, ეს გაყინული გრძნობები გალხვება და ვნახოთ აბა,
am galhobas, როგორ ხედავს კარტი. Ieropante amovida, ღვთისმშეწევნა, საკურთხეველი ჩანს. საკურთხეველი ჩანს. Ეს არის ურთიერთობის აღდგენა და თქვენი სურვილის ასრულება, ჩემო კარგო. Თქვენი სურვილის ასრულება ჩანს და აქ გამოჩნდა კიდევ ო თქვენ გამოჩნდით ისე როგორც ქურუმი ქალი, რომელსაც აქვს მაგიური უნარები, მაგიური თვისებები და რომელიც სწავლობს აი ამ ყველაფერს, რომ მიაღწიოს თავის ჩანაფიქრს. Თუმცა ეს არ არის შავი მაგია, ეს არის თეთრი მაგია თქვენ იბრძვით სიკეთით და ნათელი ენერგიებით. გზა რომელსაც ხედავს ტარო. Დიახ, თქვენ ელოდებით როდის მიიღებთ აი იმას, რისთვისაც იბრძვით. Და ვნახოთ პერსპექტივა, აი ამ რაღაცის მიღება, რამდენად არის პერსპექტივა. Უიმე, ძალიან დიდი აქტივობა ჩანს, მოკლედ იცით რამდენი აქტივობა ჩანს, რამდენ აქტივობას ითხოვს აი სიტუაცია. Ეს სიტუაცია, რომ თქვენ ჭკუაზე წამოიყვანოთ, მოკლედ აი ძალიან ათიანის კვერთხები ჩანს. თქვენ ეჭიდებით ამ სიტუაციას, მაგრამ თან მინდა გითხრათ, რომ გაქვთ ამის უნარები, მაგიური უნარები, თეთრი მაგიის უნარები, თეთრი ენერგიებით იბრძვით თქვენ. Შევხედოთ ერთი. Აქ ჩანს თქვენი სიტუაცია, როცა ადამიანი ამ ღელვარე მდგომარეობიდან გადადის სიმშვიდეში. Ეს უკვე კარგია, კი ბატონო, სიმშვიდეში გადასვლას რა ჯობია, რომ ეს საფიქრალიც მიდის. აქ ჩანს ცხრიანის მონეტები. ეს არის მატერიალურად კმაყოფილი ქალბატონი. Დოვლათით, ბარაქა, შემოსავალი, აი ამითი კმაყოფილია. ამითი კმაყოფილია, რაც შეეხება პირადს. Რაც შეეხება პირადს, აბა ვნახოთ პირადით კმაყოფილება რამდენად ჩანს. პირადით კმაყოფილებაში ნახეთ ახლა რა ჩანს. Მე არ ვიცი ხა თქვენ მართლა ჯადოქარი ჩანხართ, იცით? აი აქ ჩანს ძლიერი ქალი. ძლიერი და თვითონ არკანსაც აწერია. ძალა. Ეს არის მერვე არკანი, ძალა, რომელიც იმორჩილებს სიტუაციებს. იმორჩილებს ადამიანებს, იმორჩილებს პიროვნებებს. თავისი ლოცვის ძალით, თავისი სიტყვის ძალით, რაღაცების ძალით, რაღაცა ბერკეტებს, რაღაცა ტექნიკას ფლობს ეს ადამიანი. ნახეთ, აი, ქურუმი ქალი, ძალა, ძლიერი ქალი. ნახეთ კიდევ, აი, თქვენ ამოხვედით როგორ წეს, პირდაპირ მნიშვნელობით მაგი. ჯადოქარი. Სამი არკანი ამოვიდა, აი ასეთი. ამის მიხედვით მე ვიტყოდი, რომ თქვენ აღწევთ თქვენ შანაფიქრს. სიტუაციას წამოიყვანთ თქვენ შკუაზე. Და იცით რა არის? აქ უფრო ჩანს ბრძოლა პიროვნებს, თითქოს პიროვნების დაბრუნებისთვის. აი ამ პიროვნების დაბრუნებისთვის. Როგორ რაღაცაა, იცით? Შეიძლება ეს პიროვნება მოდრიკოთ, დაიმორჩილოთ, მოათვინიეროთ, ასე ვთქვათ, მაგრამ ბოლოს უკვე თქვენც დაგეკარგებათ ინტერესი, უკვე იმდენად იქნებით დაღლილი ამ ბრძოლაში. მოდით ნახოთ, აბა, თქვენ და ის ერთად. Ძალიან სწრაფად მოხდება რაღაც. Დიახ, თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ. Მაგრამ როგორ რაღაცა, იცით, სიტუაციაზე გამოდიხართ გამარჯვებული. Აი თითქოს რაღაცა ის სპორტული ინტერესით მოქმედებთ. Რომ აი თქვენი გინდათ რომ გაიყვანოთ, თქვენი გინდათ რომ გაიტანოთ. მაგრამ საბოლოოდ დაფიქრდებით ღირს კი. ღირდა კი ამისთვის ბრძოლა, ნუ რაღაც აი ესეთი სიტუაცია.
Ui, ძალიან ესეთი ინფორმაცია მოდის, იცით, რომ არ ჩერდება. Ინფორმაცია კიდევ მოდის და მოდის. Მოდის და მოდის კიდევ. Სამიანის მონეტებიც გამოჩნდა აქ. Სამყაროს შეწევნა, თითქოს სამყარო კარნახობს, როგორ მოიქცეთ. Ხო, მოკლედ, შემოკარგებო, აი ესეთი სიტუაცია. Თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, აი კიდევ ამოვიღებ ახლა. Ძალა. Telepatia, mistiuri nici, mistiuri unarebi da codna, ragața mistiuri tehnica, agretve ieropanti, miznis mihceva. Miznis mihceva, da, gide vrei o. Triumfaluri sla, gamarjevoli sla, nahet. Tkensas mai ins gaitant. Ai ესეთი არკანები ამოვიდა თქვენთვის. Აქ ერთი ცალი აკლია. Ხო, ესეც ძალიან კარგია თქვენი კმაყოფილება მატერიალური თვალსაზრისით, აი ეს. Აი ესე შემოკარგებო ნახეთ, ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. Ой. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. Da, შედგა პროგრამა თქვენი, სამომავლო პროგრამა. Ბედნიერებისთვის. Მე ვერ გეტყვით, რომ ერთ თვეში და ორ თვეში მიაღწევთ თქვენ შანაფიქს, მაგრამ ბრძოლა მოგიწევთ, აქტივობა მოგიწევთ. Აქ ჩანს ბევრი, ბევრი აქტივობა. Ბევრი ფიქრი, ბევრი ნაბიჯის გადადგმა და რაღაცა ტექნიკას მიმართავთ. Თქვენი ცოდნით, თქვენი ლოცვის ძალას იყენებთ და კიდევ ნათელ ენერგიებს იყენებთ. Da, ყველაფერს აკეთებთ, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენ შანაფიქრს. Აი აქ ჩანს ეს ყველაფერი. Და აღწევთ კიდევაც. Თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, რომ გაიტანთ თქვენსას, მაგრამ საბოლოოდ თქვენ დაფიქრდებით, ღირდა კი ამ ყველაფერზე ამდენი ბრძოლა, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები და უბრალოდ ფიქრობთ, დაუბრუნდე თუ არა ამ სიტუაციაში. Ну, რაღაცა სიტუაცია, რომელსაც თქვენ იბრუნებთ, მაგრამ იმ სიტუაციაში შესვლა და შებიჯებაზე ცოტა თავს იკავებთ, იმიტომ რომ იმდენად დაღლილი ჩანხართ, იმდენად დაღლილი, რომ უკვე ხალისიც აღარ გაქვთ, რომ თქვენ დაუბრუნდეთ აი იმ სიტუაციას, რომლისთვისაც აი იბრძვით. Აი რაღაცა ესეთი სიტუაცია ამოვიდა. Სპეციფიკური ინფორმაცია იყო, სპეციფიკური ისტორია იყო კონკრეტული ადამიანის ან ადამიანების. Უნდა გისურვოთ შემოკარგებო ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისშეწევნა. Რა ლამაზი ტუზია, ნახეთ, ტუზის თასები რა ლამაზია. Ჩანს. Არ ჩანს, ხო? Ხო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მესიჯეთ და ვთქვა დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. Დამირეკეთ გელოდებით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.